მოგესალმებით ჩემო თბილო მეგობრებო, დღეს მოვედი თქვენთან შოკირებული სიახლით. კომპანია Greenway-სთან დავიწყე თანამშრომლობა. აქვთ საუკეთესოთა საუკეთესო პროდუქციები და მინდა ერთ-ერთი პროდუქცია თქვენც შემოგთავაზოთ. ეს არის სამზარეულოს ტილო. არის ანტიბაქტერიული, აქვს თვითწმენდის ფუნქცია და არის ნანოტექნოლოგიური. არ ჭირდება არანაირი ხსნარი, რომ თქვენ გაწმინდოთ თქვენი ულამაზესი სამზარეულო. კარადები, გასქურა, ელექტროღუმელი, მიკროტალღური ღუმელი, ნიჟარა, ფილები, ნებისმიერი რამე. მხოლოდ გჭირდებათ Greenway-ის ტილო და ასევე წყალი, რომ დაასველოთ და შემდეგ დაიწყოთ გაწმენდა. სხვა ხსნარი არ ჭირდება. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თქვენ ამით დაზოგავთ დროს, ფინანსებს და ენერგიას. ეს ტილო პირველ ჯერზევე აპრიალებს, ბუსუსებს არ ტოვებს, არანაირ კვალს არ ტოვებს და ამას არ ჭირდება გაშრობა. გაშრობა რას ნიშნავს? როდესაც გაწმინდავთ, მისი შრება და არანაირ კვალს არ ტოვებს. გინდათ გამოვცადოთ? გამოვცდით, რა თქმა უნდა და დაგიმტკიცებთ მე თქვენ ამას. საუკეთესო პროდუქცია შევიძინე, რომლის ღირებულება არის 28 ლარი. 28 ლარი ეხლა თქვენს ყურში შეიძლება ცოტა დიდ თანხად მოგეჩვენოთ, მაგრამ მერწმუნეთ, არ არის დიდი თანხა, ეს არის მინიმუმ 2 წელი, რაც შეიძლება თქვენ რო გაგიძლოთ. არანაირი სუნი ცუდი არასდროს ამას არ ექნება. სულ გემსახურებათ. და ეს მაგიდებსაც აპრიალებს და ყველაფერს. მე ეხლა არანაირად კარადები არ გამიწმენდია, იმდენად ხელის ნათითურებია. სულ ვცდილობ, აი მართლა გეუბნებით, ტილოებით, ხსნარებით, ვერაფრით ვერ მოვაშორე. რის შედეგადაც ვეძებდი გზებს, რომ მეპოვა აი ესეთი მარტივი და ხარისხიანი გზა, რომ ჩემი სამზარეულო ყოველთვის პრიალებდეს. და მე ეხლა თქვენ ბოდიშს გიხდით, რა თქმა უნდა, გასქურა მაქვს გასაწმენდი, მაგრამ თქვენთვის დავტოვე, რომ თქვენთან ერთად გავწმინდო და დაგანახოთ თუ რამდენად კარგი საშუალება არის ეს ტილო. ხსნარებითაც როდესაც წმინდავთ, ხან თვალზე მოგვხვდა, ხან პირზე მოგვხვდა და არის ჯანმრთელობისთვის მავნებელი. ამას კი არის ნანოტექნოლოგიური, სუფთა, ამიტომ ყველანაირად გირჩევთ, რომ ეს ტილო შეიძინოთ მაგრამ სანამ გირჩევთ, რომ შეიძინოთ, ჯერ პირველ რიგში ვნახოთ შედეგი. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ თუ ჩემი სამზარეულო რამდენად ლაქებიანია და ჩემი გასქურა რამდენად გასაწმენდია და შემდეგ თქვენც ნახავთ თუ ეს მარტო ეს ტილო ჯადოსნური რას გააკეთებს. ამიტომ წამომყევით ჩემო თბილებო. ესე არ ჩანს, რა თქმა უნდა, ჩემი სამზარეულო რო არის გასაწმენდი. აი ნახეთ, როგორც კი ხელს მოკიდებთ, აი აქ ანაბეჭდები რჩება და არ შორდება. ეს არის ჩემთვის ტკივილი, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი სამზარეულო ბზინავდეს და ბრწყინავდეს. ამიტომ ამასაც თქვენთან ერთად გავწმინდავთ, განახებთ. აი აქ მაგალითად არის მეტად, იმიტომ რომ აქ გვაქვს გასქურა და ზემოთ ამოდის ხოლმე ზეთის წვეთები, რის შედეგადაც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, რაც მე არ მომწონს. და მოდით ვნახოთ ეხლა და გავწმინდოთ თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. ჩემს გასქურასაც განახებთ, აი ნახეთ. ეს წინა გაწმენდილია, წინა ტილოთი და აი ესე ზოლებად დამიტოვა. ეხლა რო გავწმინდავ, შემდეგ ნახავთ შედეგს. ვიღებ ტილოს, ვთავ ცოტა ნელფი ცხელ წყალს და ვასველებ ტილოს. შემდეგ კარგად ვწურავ. კეთე დავფერთხოთ ცოტა და დავიწყოთ ეხლა ჯადოსნობა. ნახეთ ჩემო მეგობრებო, რამდენად კარგად გაწმინდა. აი ნახეთ. გააპრიალა ყველაფერი. სასწაული ტილოა ჩემო კარგებო. ჩემ მეგობრებო, მინდა ეხლა გაჩვენოთ რამდენად აი ბავშვი რომ მოდის ხოლმე, აი ხელებს ადებს ხოლმე აქ და სულ ესეთ ნათითურებია და ტილოთი საერთოდ როდესაც წმინდავ არ ქრება. აი ეხლა თქვენთან ერთად გავწმინდავ და გაჩვენებთ შედეგს. აი ნახეთ ჩემო მეგობრებო, როგორ გააპრიალა. აი ნახეთ. არც ბუსუსები, არც კვალი, არაფერი არ დაუტოვებია საერთოდ. სასწაულად მაგარი არის. აი ნახეთ, ეს არის სულ ზეთი და ნახეთ. მხოლოდ ზეთია. ნახეთ როგორ გააპრიალა. ეხლა განახებთ საბოლოო შედეგს.. ნახეთ, გავწმინდეთ ჩემო მეგობრებო, მხოლოდ და ამტილოთი, საერთოდ ერთი ზეთიც კი არ აქვს ზედ, საერთოდ, მაგრამ ვრეცხავ Greenway-ის საპონში. განახებთ ამასაც. როგორც კი ვისარგებლებთ, შემდეგ ვრეცხავთ Greenway-ის საპონით. სასწაული საპონია. ეს მხოლოდ ტილოების გარეცხვის კი არ არის. ასევე შეგიძლიათ ხელები დაიბანოთ, ცახე დაიბანოთ, თმა დაიბანოთ. გაქვთ ტანსაცმელზე ლაქები სადმე და ჩვეულებრივად ამ საპონით მოაშორებთ და გააპრიალებთ. 6 ლარი ღირს საპონი. ტილოს ღირებულება არის 28 ლარი. აი, ესე გამოიყურება ეს საპონი. მოდით გავრეცხოთ. ცოტა ნელთბილ წყალში და არ ვამშრალებთ რადიატორებზე და მზე რო იყოს, იქ არ უნდა ჩამოკიდოთ. ჩვეულებრივად ისე გაამშრალებთ, გაშრება. არასდროს არ ექნება, როგორც გითხარით, სუნი და არაფერი. აი ნახეთ ჩემო მეგობრებო, გავწმინდე ყველაფერი, გავაპრიალე და აი ესე გამოიყურება ეხლა. სასწაულად კარგი ტილოა. ყველას გირჩევთ, რომ შეიძინოთ და ყველა დიასახლის ჰქონდეთ ესეთი ტილო სახლში. მერწმუნეთ, იმდენად კმაყოფილი დარჩებით. შესაძენად შეგიძლიათ პირადში მომწეროთ და ყველა მასშტაბით ყველგან შეგვიძლია გამოვაგზავნოთ. საკურიერო მომსახურება ბათუმის მასშტაბით ღირს 6 ლარი, რეგიონებში დაახლოებით 7-8 ლარამდე მერყეობს. ზუსტად რომ მომწერთ, ყველაფერს დეტალებს მოგწერთ. აი მერწმუნეთ, იმდენად დამლოცავთ მხოლოდ ამ ტილოს შეძენით. სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით. ნახვამდის.